vreau să ne pun. Vreau la o ieșire, ce mi-e? Catra m-a făcut ceva. Ase, da, cu ea de luat. Și s-a luat și mă, vă să folobă și mă, și am pie și să legă de aici, ca trebuie să mă preparcați, să ce eu, tu ești să dau în semnă. Ram de nimic, ce mi-e? Nața nu uimis, Mihai da, Itica, radio, piesă. Da, arțe, scenă, cum era pe înțelea. Zura cam de la când am în domă, mere copăți, haca, ea ales, fecnebi, ho, cu biografiul romanebi, Alexandre Orbelian, Zeta, Paul, Igor, Opaze, da, detectivul Ista, Ilias Kulelovic, Igor, Vicriani, da, Patarac, za. Da, ai ehlas, da, Itica, radio spectacol, ca tu să-ți o faci în zece, în biografiul romanului Spihevic, și am ce-o fac? Da, am gerat să-mi fac la mizeria scenarii. Lianat, bimam de regisors, dar bimam ce lia rom. Ես արիս, դա մոնքի դեպելի ժանրի, ես արարի մասալա պիեսիստուս, սեն արի արի դա մոնքի դեպելի ժանրի, ես ուկե միսիա վինց մաս խեց խիրև, ունդաց մոնտաժի գաղաքետոս, մոնտաժի պատարասակ մի արգախլավ, տա Montajul stilis, piesa. Cam o ihenă masalat, magar johazis, leva pregazis, ce vinde, ca o să-ți ceri nevita, n-am un alinie. Dar lianat, ai amaze ac. Dar romit hra, rom gaiza, eu nahe, o ihne, romenile pragmente, agice, vodești cu oași și el, iar șețul agi, tot de sub, me oare un hra. Pe care s-a șeli, ce de absurd, upleva, romor, ghinda, este și acid. Vera mi-a de pentru poți de rar, am să arăt cum ești nouă. Și el piesa, da, da, el, și el piesa, Ios. Vera rău ce mi-e, țările mi-a dat nares fragmente. Ți-a evit ca tine, tine, el bachit zemnă, să-l mod, țar m-a de evitat. Dar trebuie o tare, el hermez, leoanez, macaț. Spune și ți-a evit ca orice, are el grandă, să-l mod, țar m-a de evitat, ca bine, adio spectacli, ca să-l mod, ca bine spectacli, ca mod, de tip, să Ai mere sosom, țarba trebuie să șefe, dar mit hrărăm. Ar fi când ne văd ierta, dar o să rog, ai amalul tipis piesa, romeliț, agebuli, ikneba, Baratașulis, Meradis, Paule Igor, o să rog interpretația. Mă gândesc să ne văd, Paule Igor, o să scoabă la chitură, dar Meras, vidre, ca o țele bună, dar vidre, și tot Nicolus Baratașulis, am chitit, dar este aici. Nicolus Baratașulis, am fost rău, Mesaris, Այս ձեքսի միեջունա իրի գորոհիանիս դատքորվ է պաս։ Դա պավր են գորովա ամկիցերտարով ես իմո կոսպիրացի ուղի միզեզի մոսաբաբեգուլի առապես սայրտո իրի օրբերիանտան ամնեք սարա, արշեն ձրեվա կավորեմուլի կացի, ասետի լեկ Gmir, da aki guri schmeba, da pirdabili vinișneba, Aleksandre, Patroni și Uzeran, urmă, s-au mis-o s-a putut evit skronda, ișoeniem da lecu utkmulebas, s-a dat Aleksandre Patroni și Uzeran, Romis Mihalitas, au dat scheli, pregnavi gași, da s-a dat undota i dat ce vor. Aleksandre Patroni și Uzeran, urmă, s-a nevat, hoela, acean chemis, haosani, da monații de ihon, da martla s-a dat eu, da mazle, legende biro, martla s-a dat eu, Zemurile primi zare tu ani mult, aici doi lucruri la fel ce ai dat-o, fel ca ta să ieși etria. Dar aia mă, ca mă uiți, ne gândi și ai cunat, dar Paul Igor Rosov interpretația, romeniți, gronia mea sau să vin, dame genurile. Hore ce tu va și, zogi gai zi ale, zogi iară, ca avi stava, dar ea s-a interesuat. S-o s-o spune, horror, ai ami simplu și ai izleba, e timp să fiu vizit, iar din spis, dar e zeros, piesa. Dar dau ce te rog, ne oare utcali, mai și vedea, Միպիքր է ողոդրով, մատը չէ մինց եգնիտա, Պավլի գորովաս չանացերևի դատով գամոյի խենևինա, չէ եմուտը գիտեք տանոտելիթի մասալիտ ոմի մարակերվինարով, ուպրոս ուն խոպինի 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 Մարդած պիեսա տացերիլի կոտա, ու միքրեմ ծտի ռամենտա ուրեմա, վին մոնտխոս ավոս է պասումց, դավցեր, դավցեր, վեր դավցեր, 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 դավ
Deci autoarelor, ce am referit? Dramaturgiului, Bistra pe Banida. Unare a piesă și a muițură. Vedeți? Ganz la fome, arucă. La ce ceva am neore piesă. Romeniți, boba, dar i se bune privat. La arză, la citcos, din la țin picrosu. Habitat în conta e sorbe ce am picrosu. Diole, dilogia. I s-a zis piesa dauțereli, piesis tragedias. I s-a zis piesa datarguli, piesis tragedias. Ertmanets aketze. Ეს თავის თავად მოხდა და ბუნებრივად მოხდა. ზურაბ ანტონოვის დედის წერა ბავშვობიდან მაპოლეონიდან. პატარა ბიჭი ყავა მომჩელო რომ მომიყვა ეს ამბავი როგორ დაიყოფა ზურაბ ანტონოვი როგორ უკვინა. საღამო როგორ გამოკეთეს თავის ოთახში როგორ დაადგა პოლიცია იმის მაგევრად ექიმი ისულიყო მივიდა პოლიცია ამოგმანეს დარაგებ კარი და შიგნიდან ისმის ამ კაცის განცერული ხვირილო. იშველეთ რა თაფრავ ხალხო რა დაიშავეთ და ვისი პატარა ძმა აწყდება პოლიციელებს როგორაც გაარღვიოს ეს ეს აღავსი მესე ვერაფერ ვერ აღვიოს მივიდა ხალხი ექიმი მივიდა ეხლა წემიან რომ ექიმი მან შეუშვი ნახავს არა მოსალოდნელია რომ გაწუნოს და დაგრიჯოს ხალხი რომ გამოუშვოს არ უშვებენ და მხოლოდ საღამოს მეფის ნაცვალი გენერალი რეადი გაიგებს ამას მიიტანენ იმის ხურამდე გამოგზავნის თავის დაცვას, რომლებიც რა თქმა უნდა გაარღვევენ პოლიციას, დარეკავენ იქიდან და წაიყვანენ ზურაბ ანტონოვს საავადმყოფოში, მაგრამ აღარაფერი აღარ ეშველა. ზურაბ ანტონოვი გარდაიცვალა. ეს იყო 94 წლის კაცი. მოიპოვა ძალიან დიდი წარმატება ერთ ბაშად. იყო მოწაფე გიორგი ერისთავისა, ჯერ კიდე გორი და როცა გორში წვიდა გიორგი ერისთავი. დას და მერე ჩამოიყვანა თბილისში. იყო მსახიობი, თამაშობდა გიორგი ერისთავის პიესაში და შემდგომ უკვე დაიწყო თამაში თავისივე პიესებში. და როგორც მსახიობი ძალიან კარგ სამეცნიერებას ტოვებდა. ამ შემთხვევაში ამბობდნენ, რომ გიორგი ერისთავს გადააჭარბო, გიორგი იყო თამაშობდა ხოლმე. მერე უნდოდათ, რომ გიორგი ერისთავსა და ზურაბ ანტონოვს შორის ჩამოეგდოთ კონფლიქტი. იმიტომ რომ ერთბაშად მოიპოვა ზურაბ ანტონოვმა სახელი, აგზელებდა გიორგი ერისთავის გზას ძალიან ბაზავს თავიდან, მაგრამ ისიც ჩანს, რომ უკვე თავის გზას დაადგება და ძალიან დიდი იმედით უყურებენ. და შემდგომ ისე ხდება, გიორგი ერისთავი ტოვებს დას და გადააბარებს ზურაბ ანტონოვს და ორი თვე მოუწევს ზურაბ ანტონოვს დასის ხელმძღვანელობა და მერე გარდაიცვალა. აი მერე უკვე დაყარეს ჩორები, რომ ესო ზურაბ ანტონოვმა წართვა, ეს დასი გიორგი ერისთავს, გიორგი ერისთავი გადაწყვეტა, თითქოს გიორგი ერისთავის სახელის შემოვალოს უნდოდა. ესეთ შემთხვევით არ მოხდა რა ეს ჯორი. ყოველ შემთხვევაში ეს ამბავი ჩაქრა და მიღუნდა. და რაც შეეხება ზურაბ ანტონოვის პიესებს, დღესაც იდგმება მზის დაბნელება საქართველოში. ყველაზე პოპულარული პიესა არის ეს. ქონდა სხვა პიესები და სხვადასხვაგვარად ძალიან მაშინ არ არსებობდა ხოლმე წიგნად გამოცემას პიესებისას ყურადღება. თავი ხოლმე დაგებულიყო და ზურაბ ანტონოვმა ამას მიაქცია ყურადღება და ყველა თავისი პიესა წიგნად გამოსცა. პატარა წიგნად გარდა იმ ერთისა, რომელიც ქრება, რომლის კვალიც ქრება. ყველა გამოსცა და არ ისე ქმარი ხუთი ცოლისა ქონდა ასეთი პიესა. მე მინდა კრეინა გავხდე. ქორწილი ხევსურთა, ეს უფრო კომედიებია. განაბიძიან ცოლი შეერთო. ქონდა ფოროღლი დრამატული ეპოსი. ქონდა ასევე კომედია ტივით მოგზაურობა ლიტერატურთან. ეს ნამდვილ ამბავზე იყო აგებული. მთავარი გმირები არიან პლატონ იოსელიანი და გიორგი გაგარინი. მართლა ტივით წამოვიდნენ გორიდან. თბილისში მოცურავენ და ეს გამოიყენა ძალიან კარგად და სხვადასხვა პლატონ იოსელიანს მოწონდა. მოწონდა კარგად არის ეს ყველაფერი გამოყენებული. და მე ასეთი უეცარი და უყოფო და როგორც გითხარი, სულ მასუხებდა. აი მისი წახილი რომ მიშველეთ, რა თანხრავ, რა დანიშავ და ხურში მიწიოდა და ფიქრობდი რომ რაღაც უნდა დავწერო, როგორ შეიძლება ზურაბ ანტონოვზე რამე არ დავწერო, რა უნდა ამეცეთ ახლა. ნარკვევი, მეცნიერული ნარკვევი. ეს ციგნები ხედახლა წავიკითხე, ეს ბევრი არ არის, ეს ციგნად არის თავმოყრილი მასზე ყველაფერი და ვერ მიყვა ისეთი ძარღვი, რომელიც გამომადგენდა მეცნიერული ნარკვევი. მე თვითონ აღმოვეთქი და დოკუმენტურ მოთხრობას დავწერ, მაგრამ თუ მეცნიერულ ნარკვევებში არ დაუგადგება ამბავი და დოკუმენტურ მოთხრობებში საერთოდ არ დაუგადგება. ეს ისე ოცნებაც კი არ შეიძლება. და აი გადის ხანი და უცებ ვიფიქრე რომ ხომ არ შეიძლება ამაზე დაიწეროს პიესა. ახლა ეს ფიქრი ცოტა სასაცილოა, იმიტომ რომ პიესა შეიძლება ესეთი სიუჟეტი რომ
საბრძოლო დაკავებული დაწერო რაც მაგ ის არ გამოგადგება პიესის უნდა იმას აწყო ვერცე პიესა როგორ უნდა დაიწეროს რაღაცა მიერღვნის გულდა თან ქონდა ფიქრიც რომ მამას დაასვენეს არ უკავს ამთენაზე რაიმის დაწერას თუ აპირებდა მაგრამ მე მაინც მეგონა რომ ფიქრობ რომ ალბათ მოთხრობის დაწერა უნდა მომენის დაწერა რომ ისე ექსპრესი ხვდა ხოლმე აი ამის განცდას რა ყოველი თუ და ბატონობის გადავწყვეტე პიესა და ჩავიქნიე ხელი და თან ირღნის გულს რომ აი მინდა რომ აი განაერად შეიძლება დავწერო და უცებ დამიერა თავში რომ ხომ არ შეიძლება ეს ყველაფერი აიგოს დეტექტივზე არა ამამის გაშლა თვითონ არამედ ძიება ამ ქულელობის გარკვევისა გადაცვალებისა და ქულელობისა იმიტომ რომ ეს ეჭვი თავის დროზე დაიბადა შემდგომში სტრიალებდა და რატომ არ შეიძლებოდა რომ მე თვითონ მომეძებნა ახსნა და ვინ შეიძლება იყოს გამომძიებელი ვინ შეიძლება თუ არა ილია ჭავჭავაძე ხა ჩვენ ვარ ილია ჭავჭავაძის ქრონოლოგი ხოლმე გამოვიციო თვითონ ილია შეიძლება იყოს გამომძიებელი იურისტია მომრიგებელი მოსამართლეა და ჟურნალისტია როგორც ჟურნალისტისაც ევალება რომ ეს ჩაატარო ჟურნალისტური გამომძიებელი ყველანაირი და ილია რომელიც არ შეეგუება იმას რომ რამე მისთვის იყოს დაფარული და შეიძლება რომ გასნას უკულელობა და რატომაც არა გასმალოთვას იყოს ილია პერსონაჟი და იყოს ილია გამოძიებელი დაემბანოს თუნდაც ოგიუს დიუპონს ედგარ პოს მის დაემბანოს შერლოკ ჰოლმს დაემბანოს ოგიუს პუაროს თუნდაც იმიტომ რომ მე მახსოვდა ერთი მოთხრობა სან რომელიც აგებულია აი ასეთ სიუჟეტზე რომ თვითონ ომარ ხაიამი არის დეტექტივი და იციებს კულელობას. აი ომარ ხაიამს იყენებენ ასეთ პერსონაჟად და თუ ეს შეიძლება მოხდეს, რატომ არ შეიძლება ილია იყოს გამომძიებელი და ამის უკვე აქედან უკვე შეიძლებოდა რომ პიესა აგებულიყო. როდეს უნდა ხდებოდეს მოქმედება? და თქმა უნდა 80-იან წლებში, 86-7 წელი როცა უკვე გადაკეთდა ივერია გაზეთად და ილიას აბსოლუტური ასპარეზი იმისა, რომ დაიწყოს გამოძიება და თუნდაც წრებია რამდენიმე ასწრეულია გასული, მაგრამ ჩაუხმავდეს ამას. მართლა გარდაიცვალა ზურა ბატონოვი, თავისი სიკვდილით მოკვდა თუ მოკვდეს. იმიტომ რომ ძალიან საერთო გარემოებანია. და როცა დავწერე პირველი მონოლოგი, პირველი სურათი ილია ჭავჭავაძის ფიქრი, მაშინ ჯერ კიდევ სიუჟეტის განვითარება არ ვიცი. აი დავწერე და ეხლა როგორ უნდა განვითარდეს? სხვა პერსონაჟები მიდიოდა შემოვიდნენ და ვიფიქრე რომ კარგი იქნებოდა თუ ერისთავი ერისთავიც იქნებოდა პერსონაჟი. ბუნებრივია, ჯერ ერთი მეგობრობდა გიორგი ერისთავთან. იყო გორში, დაინტერესებული იყო ძალიან კულტურით. ერისთავი წერა და ყოფილა, მაგრამ მისი რჩევით მოხდა რომ სოლომონ დოდაშვილმა დააარსა ჟურნალი. მისი რჩევით მოხდა რომ გრიგოლ ორბელიანმა თარგმნა ნალივაიკოს აფსარება, რომ ის საფუძველზე დაწერა ლექსი. ისე რომ ლიტერატურაში არავისი ნაკლებ არ ერქვებოდა. და სვათაშორის გიორგი ერისთავს და ელისბარ ერისთავს უნდოდათ რომ გორში დაეარსებინა ჟურნალის სინანარი. და ახლოს იყო იმ დასხანაც, რომელსაც წუთნიდა გიორგი ერისთავი. მით უმეტეს გიორგი ერისთავის სახელი, როცა ტრიალებს, ამიტომ კარგი იქნებოდა ელისბარ ერისთავი შემოსული მოქმედებაში, მაგრამ თურიზმარ ისტორი იქნება პერსონაჟი, მაშინ 80-იან წლებში მოქმედება ვეღარ მოხდება. 70-ში გარდაცვლი. ამიტომ მომიწია ჩამოტანა ქრონოლოგიისა და 16-17 წლით ჩამოწევა ქვევით. Ну, შესაბამისად რაღაც რამდენიმე ანაქრონიზმი გადაიშალა. ილია იქ უნდა იყოს ნაყოფილი 50-52 წლისა. აქ უფრო ახალგაზრდა გამოდის, მაგრამ ეს ხელს არ უშლის, მაგრამ ხლა რა ხდება? ამ დროს ილია იმყოფება დუშეთში. დუშეთშია. იქ არის მომრიგებელი მოსამართლე. ახლა თბილისში უნდა იყოს საოცინებლად, გორში უნდა ჩადიოდეს, როგორ უნდა მოახერხოს? შეგულება ხომ? მიფიქრე, შეიძლება შეგულება ამისთვის გავისაურიგინა გამოიღოთ ერთით და გამოიყენები და ამისთვის რა ის საქმე გაიგეთებინა. მითუმეტეს ის წერილებში, ის ბარათებში წერია, რომ ჩამოსულია შეგულებით. გამოიყენეთ, შეგულებით და ჩამოსული არის დაინტერესებული ამ ამბით. ახლა ძალიან მინდოდა რომ შემომეყვანა, უბრალოდ ეს ამბავი როგორღაც შემომეტანა ხრობაში, ეს პირველი მოგზაურობა ლიტერატურასთან. და ზუსტად ჩამერთო აი პლატონ იოსელიანი, რასაც წვევა.
피답을 녹음해 보는 제목이라는 겁니다. 그리고 하나이란 시의 읽는 거로 그래서 장토, 비스 말라 말하고 로고로 말라 말하고 그래서 그것을 보내버리는 제가 매우 보내면 유치하러 시험을 퍼내서나셔도 몰라도 이웃을 그러면 시의 읽는 거면 되겠죠. 라면하고 그래도 지금 이제 알아라 제가 나섰습니다. 이랬습니다. 헬스바리스다고 시험입니다. 프라토니우스의 헬스바리스다 제목이다. 아니 오르다 다운다로 해야 돼. 오르다 우람의 주인 다운다로 했고 그 어장불이 한 명이 있어. 문에 불리고 나치겠다. 이게 자, 말고 가부지에 봐. 후아리 그림. 아세 쉐이크라 에스 안 맞다. 안 지에바. 지에바 시다. 안 철회가. 철회가 시. 뭐는 중요하냐. 머리 마플랑 고렐로가 각세. 그래서 미에테라. 이리에 설명. 마플랑 고렐로가 온다. 이 모습이 도로. 마플랑 사이초 다른 모임이야. 마플랑 사니아 사이초 다른 모임이야. 하나의 쉐이크라. 너 같이 아세. 같이. 유튜브에 됐어. 아니 마시는 게 나온다. 바로 피에사 나이카가. 나도 나이카가 있어. 나 아직 있어 봐. 내가 참 쉐고리. 너 이리야 인투이치 토대만 나갔었어. 나 같이서 다음 쇼분에 바로 윈스틱 쉐비다. 내 폴리시에를 다 냈다. 쉐비스 사피오. 나 이마 쇼분에 바로 그래서 피에사 사다니 피에사. 쉐레스 피에사 사다니. 나 이리야 세네 다고. 소 이라가사 다음시 내 마도 니오세리안 사다니로 했어. 이런 아미노 수가우 시리오가 나가서 에비비 센트만에서 에비비 센트만에서 이스라츠 리투얼로 나가서 수라 안토로마 이런 아미노에서 미마디만 가다우하다 에스사마비에 가다우하다 헬이 수플레비 주르 모마그레로가 아이스모 에스모 쿨레로가 다 에사리스 피에사 테레리스 베디 포르치우 사프치우시 이다비 에사리스 다 자리안 레알로라 그리스 콜라베 Ara pensar nosso próprio cabelo e estarmos a fazer diálogo e com ela ver esse tipo de documento que está hoje lá. Tu aí minha, chefe Smirko, chefe do Zuri, fantasia, isso em chacho será assim. Da que des da hora que am fiestas montagi por documento de da sura. Mas da que des pessoa quando resso ara e montagi, montagi de media ou rei, montagi. Montagi mesmo naquela família tinha tudo as prioridades.